ნინო თქვენ ახსენეთ რომ წინა საარჩევნოდ ეშინიათ დემოკრატიული მოძრაობის. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თვითმმართველობის არჩევნებში დემოკრატიული მოძრაობა მიიღებს მონაწილეობას. რა ფორმით იქნებით თუ არა თქვენ პარტიის მერობის კანდიდატი, ესე ვთქვათ. იცით რა შეასახმე? ყველა გადაწყვეტილებას თქვენ მოისმენთ პარტიის ყრილობაზე, რომელიც ძალიან მოკლე ხანში ჩატარდება, რაც შეეხება თვითმმართველობის არჩევნებს. აქ ლაპარაკია არა მარტო იმაზე, რომ თვითმმართველობის არჩევნების წინ ეშინიათ დემოკრატიული მოძრაობის. აქ ლაპარაკია ზუსტად იმ შიშზე, რამაც ესე ვთქვათ, გააფრთებით აბრძოლად საპრეზიდენტო არჩევნების დროს. მათ ეშინიათ იმის, რომ არ დაფიქსირდეს და უпростоრად არ გაფორმდეს საბოლოო დემოკრატიული მოძრაობა, როგორც უმნიშვნელოვანესი ოპოზიციური ძალა და ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ სწორედ ნაციონალური მოძრაობა გაფორმდეს ოპოზიციურ ძალად, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას აწყობს ისეთი ოპონენტი, როგორიც არის ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ ძალიან ცდებიან, ძალიან დიდ შეცდომას უშვებენ და ამ შეცდომას აუცილებლად ძალიან მძიმე შედეგები მოყვება სამწუხაროდ ქვეყნისთვისაც და ქართული ოცნებისთვის კი ნამდვილად.